შევდგეთ პირველ თემას, რომელიც ინფლაციის პროცესს ეხება, ასევე ეროვნული ვალუტის გაუფასებაზე რა თავარია ფასების ზრდას. იაი რაძე გვერდება Skype-ით, გლობალური პოლიტიკური ეკონომიკის სპეციალისტი პირდაპირ ეთერში. იაი, საღამომშვიდობისა, მადლობა რომ მოხერხეთ და დღეს ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი და შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი. საღამომშვიდობისია. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში უნდა გითხოთია ეს მარტივად ძალიან რა პროცესია ინფლაცია და ქვეყანაში მის რეგულაციაზე ვინ არის პასუხისმგებელი? რა მექანიზმები არსებობს მოკლედ ინფლაციასთან საბრძოლველად? დიახ, ინფლაცია ძალიან ზოგადად და მოკლედ რომ განმარტოთ, ეს ნიშნავს საქონელზე და ასევე მომსახურებაზე ფასების ზრდა, ანუ როდესაც თქვათ მოსახლეობის პერსპექტივიდან რომ დავინახოთ, ადამიანებს უხდებათ მეტის გადახდა ან მომსახურებისთვის, ან საქონისათვის, ანუ მცირდება მოსახლეობის თქვათ მსყიდველობითი უნარი. ინფლაციის კონტროლისთვის, ასე თქვათ, მთავარი პასუხისმგებელი ორგანო ეს არის საქართველოს ეროვნული ბანკი და უფრო მეტიც საქართველოს ეროვნული ბანკის მანდატი მას ავალდებულებს, რომ ფასების სტაბილურობა დაიცვას და ეს არის სწორედ მისი პირველი ეს გამოსავალი წერტილი და მისია. დიახია, ჩვენ საქართველოს როგორც თქვით, ეროვნული ბანკი სწორედ არის გარანტორი იმისა, რომ ინფლაციის პროცესები უფრო მეტად არ გამწვავდეს და ეს თითოეულ მოქალაქეზე და მათ ფინანსებით უნარიანობაზე უარყოფითად არაისახოს, თუმცა ჩვენ მოვისმენთ საქართველოს ფინანსთა მინისტრის განცხადებას, რომ ის მაჩვენებელი, რაც დღესდღეობით ფიქსირდება ინფლაციასთან დაკავშირებით, არ არის საგანგაშო. ეროვნულმა ბანკმა მიიღო შესაბამისი პრევენციული ღონისძიებებიც გაატარა და მოკლედ სანერვიულო არაფერი არ არის ამაში. აი, თქვენი აზრით, როდესაც ესეთი ტიპის განცხადება მოვისმენთ, რა პერიოდში გახდება თითოეული მოქალაქისთვის ხელშესახები აღნიშნული გადაწყვეტილება, ის რომ თქვათ ამ შემთხვევაში ფასების ეს საგანგაშო ზრდა და დონე თქვათ არ იქნება უარყოფითი ჩვენთვის და თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის? დიახ, მოდით პირველად ცოტა უფრო ზოგადად დავიწყებ, იმიტომ რომ ინფლაცია ესეთი საკითხია, რომ ამაზე ბევრი განსხვავებული საზრებელა არსებობს, იმიტომ რომ არის ეკონომისტების ნაწილი, რომლებიც თვლიან, რომ ინფლაციის გარკვეული, ესე ვთქვათ, ჯანსაღი დონე შეიძლება საერთოდაც არ იყოს საგანგაშო ქვეყნისათვის და ეკონომიკური განვითარებისათვის, და არსებობს მეორე მოსაზრება, რომელიც, ესე ვთქვათ, უფრო კატეგორიულად უპირისპირდება ინფლაციის ზრდის ტენდენციას და საჭიროდ მიაჩნია მისი დარეგულირება. რაც შეეხება საქართველოს სიტუაციას, აქ უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოს ეროვნულ ბანკს, იგი მოქმედებს ინფლაციის თარგეტირების რეჟიმში. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მას აქვს ყოველწლიურად წინასწარ აცხადებს ინფლაციის გარკვეულ დონეს, რომელიც წელს არის 3% და თქვათ წლის ბოლოს აუცილებლად მიღწეული უნდა იყოს ინფლაციის ეს ზღვარი. და თუ ინფლაციის მაჩვენებელი უკვე ან აჭარბებს, ანუ უფრო მეტი არის აი ამ ზღვრულ მაჩვენებელზე, სწორედ მაშინ იწყებს საქართველოს ეროვნული ბანკი ინფლაციის წინააღმდეგ ბრძოლას და თქვათ ამ შემთხვევაში ჩარევას. თქვენ იკითხეთ, რომ ანუ როდის შეიძლება, როდის ხდება ხო მოქალაქეებისათვის ხელშესახები ეს პროცესი? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს აისახება ფასების ზრდაზე და დღესდღეობით მე გავეცანი ბოლო მონაცემებს, ოქტომბრის ბოლოს მონაცემებს, როგორც ეროვნული ბანკის, ასევე საქსტატის. საკმაოდ გაზრდილი არის ინფლაცია, 6.4% შეადგენს და განსაკუთრებით მომატებული არის ფასების სურსათზე და თამბაქოზე. და რა თქმა უნდა, როდესაც სურსათის ფასები იზრდება ისეთ პროდუქტებზე, როგორიც არის შაქარი, რძის პროდუქტები, ეს ძალიან კივნეულად აისახება ხოლმე მოსახლეობაზე, მაშინ როდესაც ხელფასები არ იზრდება, შესაბამისად მათ უწევთ თავიანთი შემოსავლის, თავიანთი განკარგვადი შემოსავლის ბევრად უფრო მეტი ნაწილის დახარჯვა იგივე საკვე პროდუქტზე. ასევე იქედან გამომდინარე, რომ საკვები პროდუქტი და სურსათი საქართველოს სამომხმარებლო კალათაში საკმაოდ დიდ ნაწილს იკავებს, თითქმის 1/13, 27%-ია, ეს სურსათის ფასების ზრდა აისახება ზოგადად ინფლაციის დონის ზრდაზე. და ერთი მნიშვნელოვანი, დიახ, დაასრულეთ და კითხავთ.
Diach, ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი, რომელიც უნდა აღინიშნოს, ინფლაცია სხვადასხვა გამომწვევი მიზეზი აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში, როგორც ეროვნული ბანკი განმარტავს, საქართველოში ინფლაციის ზრდა ამ ეტაპზე განპირობებულია ლარის ნომინალური კურსის ცვლილებით, ანუ მისი გაუფასურებით. Და მოკლედ განმარტავ ეს რას ნიშნავს, ანუ როდესაც ლარის კურსი უფასურდება და ეს პროცესი უკვე გაზაფხულიდან დაიწყო საქართველოში, შესაბამისად ძვირდება იმპორტირებული საქონელი და მოსახლეობას უწევს უფრო მეტის გადახდა და ვიცით რომ საქართველოსათვის როგორც იმპორტზე დამოკიდებული სახელმწიფოსათვის ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ია, ზუსტად იმპორტირებულ საქონელზე უნდა მეკითხა, როცა ჩვენ სამომხმარებლო კალათაზე ვსაუბრობთ, საქართველოში სამწუხაროდ აი ამ კალათაში უმეტესი პროდუქცია არის იმპორტირებული, ხო? 65%-ზე მეტი. ამ შემთხვევაში რაღაც ერთ-ერთ გამოსავლად სახელდება რომ პირდაპირი უცხოური ინვესტიციები შეიძლება იყოს გამოსავალი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ან მოკლევადიან პერსპექტივაში შეიძლება განვიხილოთ ეს გამოსავალი, რომ რაღაც გამყარდეს ვალუტა? დიახ, აქ მართლა უნდა შევეხოთ ეკონომიკის იმპორტზე დამოკიდებულებას, იმიტომ რომ ეს არის სწორედ აი ეს ფუნდამენტური მიზეზი, რაც ამ ეტაპზე არა მარტო ინფლაციას იწვევს, არამედ ვალუტის სისუსტესაც და კურსის რყევებსაც და ამის პირველი და თქო პირველესი მიზეზი არის თქო საქართველოს ეკონომიკის განვითარების პრობლემები. იმის იქნა გამომდინარე, რომ ქვეყანაში წარმოება არ არის გამართული და შესაძ ამისად გვაქვს დიდი სავაჭრო დეფიციტი, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლების განმავლობაში ექსპორტი იზრდება, ვერ მცირდება ქვეყნის დამოკიდებულება იმპორტზე. ამიტომ თუ გრძელ ვადაში ან საშუალო ვადაში ყურადღება და კონცენტრაცია არ მოხდება იმაზე, რომ ფუნდამენტურად გაუმჯობესდეს და შეიცვალოს ქვეყნის ეკონომიკური სტრუქტურა და მისასალმებელი იქნება თუ მართლაც წარმოებას აქ უფრო დიდი ყურადღება დაეთმობა, ძალიან ხშირად იქნება ზუსტად აი ასეთი პროცესები, რომელიც ჯერ დაასუსტებს თქვა ეროვნულ ვალუტას, ეს მერე გადაეცემა აუცილებლად რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ აისახება იმპორტირებული საქონლის ფასებზე, განაპირობებს ინფლაციას და მერე ის რა თქმა უნდა ასევე აისახება მომხმარებლის ჯიბეზე. დიახ, ია, აი თქვენ სწორედ აი თქვენაც თქვით, მინდა მანდ ჩაგეკითხოთ, ანუ მნიშვნელოვანია თქვა წარმოებას, როდესაც საუბრობთ წარმოებისთვის, საჭიროა წარმოების დაწყებისთვის თავისუფალი ფულადი რესურსის მოძიება. თავისუფალი ფულადი რესურსები რიგ შემთხვევაში ჩვენ ეკონომიკაში აქვს ბანკებს, სწორედ მათ ასევე მაღალი საპროცენტო განაკვეთი აქვს და ჩვენ ძალიან კარგადაც ვიცით ისიც, რომ სწორედ ამ საპროცენტო განაკვეთის ფორმირებისთვის ერთ-ერთი ბანკები ერთ-ერთ ხელმძღვანელობენ, ეს არის ინფლაციის დონე. შესაბამისად, თუ ინფლაცია მაღალია, საპროცენტო განაკვეთიც იზრდება და ამ თავისუფალ რესურსებზე ხელმისაწვდომობა, ვთქვათ, ბიზნესმენებისთვის, რომელსაც სურს ადგილობრივი წარმოების გაფართოება უჭირთ. აი ამ შემთხვევაში სახელმწიფოს თანამონაწილეობა ამ პროცესში როგორ უნდა იყოს გამოხატული, რადგან ვთქვათ IAPI კრედიტის პირობებში, ვთქვათ არა ძალიან ძვირი კრედიტის პირობებში შეეძლოს დამწყება ბიზნესმენებმა, მცირე საშუალო ბიზნესმა თუნდაც გამოიტანოს სესხი და იზრუნოს ვთქვათ ქვეყანაში ექსპორტის განვითარებას და ექსპორტის გაზრდას გულისხმობ ამ შემთხვევაში. აი სახელმწიფოს ხედვა როგორია და რა უნდა იყოს? დიახ, ნამდვილად სწორად დასვით ეს პრობლემა და აუცილებლად კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვაროთ, საქართველოში უკვე წლების განმავლობაში არის ეს პრობლემა, რომელიც აღიარებული პრობლემაა, რომ დამწყებ ბიზნეს და ეგრეთ წოდებულ სტარტაპებს ძალიან რთულად მიუწვდებათ ხელი საბანკო კრედიტებზე და ეს რა თქმა უნდა აფერხებს ეკონომიკურ საქმიანობას და რახან თქვენი კითხვა მაინც კონცენტრირებული არის აქ სახელმწიფო როლზე, ერთ კონკრეტულ მაგალითს დავასახელებ, როგორ თუნდაც ევროპის სახელმწიფო ფოებში როგორ ხდება ხოლმე აი ამ საკითხის გამკლავება. არსებობს მაგალითად ესეთი ინსტიტუტი, რომელსაც ქვია განვითარების ბანკი, development bank, ესეთი ინგლისური კონცეფტით, რომელიც არ ანუ განსხვავდება კომერციული ბანკებისგან იმით, რომ ის არ არის აპრიორი მოგებაზე ორიენტირებული, არამედ მისი მთავარი მიზანია ხელი შეუწყოს ეკონომიკის განვითარებას და სწორედ აი ასეთი განვითარების ბანკი, გერმანია მაგალითად ცნობილი არის ასეთი განვითარების ბანკებით, ხელს უწყობს ეკონომიკის სხვადასხვა სექტორებში თუნდაც დამწყები მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას. ეს არის ერთი ესეთი კონკრეტული მაგალითი, რომელიც შემიძლია დაგისახელოთ და ამის ანალოგი საქართველოში დაძრეგეთ. ია, თქვენ ასევე ეცნობოდით სტატისტიკას და ასევე ეროვნული ბანკის პოზიციას. თქვა ეროვნულ ბანკს ამ შემთხვევაში აქვს ძალიან ბევრი მექანიზმი იმისთვის, რომ
ეს მაჩვენებელი, საპროგნოზო მაჩვენებელი მართოს, თქვა რაღაც კუთხით ჩაერიოს იმაში, რომ ინფლაცია ბჭყალებში არ გაიქცეს და ძალიან მაღალ ნიშნულზე არავიდეს, ხო? თუ წელს მიზნობრიობაში გვაქვს 3% ასე ითქვა, ნათქვამდე უკვე 6-საც კი გადაცდა. ამ შემთხვევაში ეროვნულ ბანკს რა შეუძლია, რა მექანიზმები შეუძლია, რომ თქვა ეს პროცესები დაასტაბილოს? დიახ. მე ვიტყოდი, რომ საქართველოს ეროვნულ ბანკს არც თუ ისე ბევრი მექანიზმი აქვს, არც ინფლაციასთან საბრძოლველად, არც ზოგადად საკმაოდ. მე უფრო ვიტყოდი, რომ უფრო ვთქვათ, ხელფეხშაკრული ინსტიტუტი არის ბევრი სხვადასხვა საკითხის გამო, როგორც საშინაო დონეზე, ასევე გლობალური წნეხები, რომელიც არსებობს. მთავარი ინსტრუმენტი, რაც ამ შემთხვევაში ეროვნულ ბანკს გააჩნია, ეს არის საპროცენტო განაკვეთი და სწორედ აი ამ საპროცენტო განაკვეთის შესაბამისად, ან აწევით, ან დაწევით, ის ცდილობს, რომ გავლენა მოახდინოს კომერციული ბანკების ასევე საპროცენტო განაკვეთზე. რაც ანუ სექტემბრიდან საქართველოს ეროვნულ ბანკმა დაიწყო საპროცენტო განაკვეთის გაზრდა, ანუ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, ახლა უკვე 8.5%-ზე არის დასული ეს განაკვეთი და ეს რას ნიშნავს, რაში აისახება? ანუ ამ გზით ეროვნული ბანკი ცდილობს შეამციროს ლარში გაცემული კრედიტების რაოდენობა, ანუ შემცირდეს მოთხოვნა და შესაბამისად დარეგულირდეს ფასებიც და ინფლაციაც. თუმცა ამას აქვს ორი უარყოფითი განზომილება და ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს. ამ პოლიტიკით, რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკი ცდილობს, რომ ინფლაციის თარგეტს მიუახლოვდეს, მაგრამ ეს ორი რისკი, რაც ამას თან ახლავს, უნდა ითქვას. ერთის მხრივ ეს არის, რომ ამგვარი მკაცრი მონეტარული პოლიტიკა საშუალო და გრძელვადიან პერიოდში ხელს უშლის ეკონომიკურ აქტივობას და ეკონომიკურ ზრდას და მეორე ეს არის დოლარიზაცია. და სწორედ ის, რომ ანუ რთულდება ლარში კრედიტებზე ხელმისაწვდომა, ამან შეიძლება წაახალისოს ისევ და ისევ სესხების აღება დოლარში და გაზარდოს სესხების დოლარიზაცია. ამიტომ ცოტა სადავოა ეროვნული ბანკის ამგვარი პოლიტიკა, მაგრამ ეს დისკუსია საჭიროა, რომ უფრო ზოგად დონეზე განვიხილოთ და აქ განიხილოს მაგალითად თვითონ ეროვნული ბანკის მანდატი. რამდენად მართებულია ინფლაციის თარგეტირების რეჟიმი საქართველოს ეროვნული ბანკისათვის, მაშინ როდესაც ჩვენ გვაქვს ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემა, როგორიც არის დოლარიზაცია და დია ლარიზაციაზეც უნდა კითხოთ აუცილებლად. აი დოლარიზაციაზე საუბრობ, თუმცა აქვე არის ეს პრობლემაც. ლარიზაციას ახსენებენ ამ სიტყვას ძალიან ხშირად და მოსახლეობისთვის ბევრისთვის ალბათ გაუგებარია. როგორ რას ნიშნავს ზოგადად ლარიზაცია და როგორ ხდება ამ პროცესის მართვა, აი ფულის ამ მასის მართვა როგორ ხდება და რამდენად სწორად თქვენი შეფასებით? დიახ, ძალიან დიდი შეკითხვაა და ვეცდები, რომ რაც შეიძლება მოკლედ. ალბათ პირველ რიგში უნდა ვთქვა, დოლარიზაცია რა არის. დოლარიზაცია იმ განმარტებას, რასაც გვაწუდის ამ ხელმძღვანელობს ასევე ეროვნული ბანკი, ნიშნავს სესხების და დანაზოგების, ანუ რა ვალუტაშია განთავსებული. მაგალითად დღეს, ანუ ახალი ბოლო მონაცემებით, სესხების დოლარიზაციის დონე არის 55% და დეპოზიტების, ანუ დანაზოგების დოლარიზაციის დონე არის 64%. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოში მოსახლეობის და ასეთ უმეტესობა სესხსაც იღებს უფრო მეტად უცხოურ ვალუტაში და დანაზოგსაც აკეთებს უცხოურ ვალუტაში. ეს ძალიან ბევრ პრობლემასთან არის დაკავშირებული, დაწყებული იქედან, რომ ლარის კრიზისის დროს ძალიან კარგად გამოჩნდა რას ნიშნავს უცხოურ ვალუტაში აღებული სესხი, როდესაც შემოსავალი მოსახლეობას ეროვნულ ვალუტაში აქვთ, იმიტომ რომ მათ, რა თქმა უნდა, ლარის გაუფასურების დროს უძვირდებათ სესხი. ეს საკმაოდ რთული არის კომპანიებისთვისაც და იურიდიული პირებისთვისაც, იმიტომ რომ მათაც ვალდებულებები უცხოურ ვალუტაში აქვთ და რაც მთავარია, შეზღუდულია ქვეყნის მონეტარული სუვერენიტეტი. და როდესაც მე აღნიშნე მანამდე, რომ საქართველოს ეროვნული ბანკი, ეს თქვათ, გარკვეულწილად მათლაც ხელფეხშეკრულია, სწორედ დოლარიზაციას გულისხმობდი, რომ ასეთი დოლარიზაციის მაღალი დონის დროს ეროვნულ ბანკს წართმეული აქვს ინსტრუმენტები და ბერკეტები, რომ გაატაროს ეფექტური ფულადი და საკრედიტო პოლიტიკა. და ლარიზაციას, რაც შეეხება, ბოლო წლების განმავლობაში, განსაკუთრებით 2017 წლიდან, აქტიურად შეიძლება ითქვას, მიმდინარეობს ლარიზაციის პროცესი. მიღებული იქნა ბევრი სხვადასხვა საკანონმდებლო გადაწყვეტილება, თუნდაც ის, რომ დაწესდა ჭერი, ასე ვთქვათ, უცხოურ ვალუტაში გაცემულ სესხებზე,
წასტადება თუნდაც უძრავი ქონების ბაზარზე შეიცვალა კანონმდებლობით. ანუ ბევრი სხვადასხვა ასეთ მექანიზმი ამოძრავდა ლარის წინ წამოწევის და ხშირ შემთხვევაში არის ოდესაც ვთქვათ ლართან მიმართებაში პრობლემებიც იქნება შეჯამების სახით ჩვენ ცოტა დრო დაგვჭირდება აუცილებლად უნდა კითხოთ დასაბრის დასაწყისში ვთქვით რომ წლის ბოლოს ბუნებრივია აქვს ვალდებულება და ძალიან კარგიც იქნება თუ იმ მიზნობრივი მაჩვენებელი მივა 3%-ამდე ინფლაციასთან დაკავშირებით. თქვენი პროგნოზები და მოლოდინები როგორია და ის ნაბიჯები რაც გადადგა ეროვნულმა ბანკმა რამდენად იქნება შედეგზე ორიენტირებული და ამით დავასრულოთ თქვენთან საუბარი. კარგით, მე თქვენი კითხვის ბოლო ნაწილიდან დავიწყებ შედეგზე ორიენტირებულებით. ალბათ და დიდი ალბათობით ის პოლიტიკა, მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, რასაც ახლა ეროვნული ბანკი ეს თქვათ მისდევს, დიდი ალბათობით დადებით შედეგს გამოიღებს ინფლაციისათვის, თუმცა საკითხავია ეს როგორ აისახება იმ ორ უარყოფით მხარეზე, რომელიც მე გამოვყავი, დოლარიზაციის დონეზე და ასევე ეკონომიკურ ზრდაზე. და ამას მივყავართ ბოლოს რომ შევაჯამოთ სწორედ ისევ და ისევ უფრო დიდ თემასთან, რომელიც არის ეროვნული ბანკის მანდატი და ალბათ კარგი იქნება რომ დავიწყოთ დისკუსია იმაზე, თუ საერთოდ რა უნდა იყოს თუ არა თუნდაც ინფლაციის თარგეტირება პირველი და უზენაესი მიზანი ეროვნული ბანკის, თუ შეიძლება სხვა საკითხებმა წამოიწიოს წინ, როგორიც არის მაგალითად სრული დასაქმება, ეკონომიკური ზრდა და ასე შემდეგ. მაგრამ ეს მოითხოვს ფართო დებატს და ია მოკლედ ჩვენს მაყურებელს ალბათ აინტერესებს როდის დასტაბილურდება ეროვნული ვალუტა განსაკუთრებით იმ ადამიანებს ალბათ ვისაც სტაბილურად რაღაც ფიქსირებული შემოსავალი აქვს და აი მსყიდველუნარიანობა აი ამ ხელფასის ამ შემოსავლის პრინციპში ძალიან უკვე გაუფასურებულია ხო აი ამ ადამიანებს აინტერესებს როდის გვეშველება და იქნება თუ არა ეს ფიქსირებული ეფექტი მალე იმიტომ რომ ეს ტერმინოლოგია რაზეც საუბრობთ თქვენ და ივანე შეიძლება ბევრისთვის იყოს გაუგებარი მარტივად რო უთხრათ სწორად მიდის თუ არა მოკლედ საქმე და როდის ველოდოთ შედეგებს. კონკრეტულად როდის დასტაბილურდება ამის ასე ვთქვათ მე ამ პროგნოზს ვერ გავაკეთებ, მაგრამ რამდენად სწორად მიმდინარეობს თუ არა პროცესები, მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი რამ არის ფუნდამენტურად გადასახედი და შესაძლებელი და თუნდაც იგივე ცენტრალური ბანკის პოლიტიკა, მისი ფუნქცია, მისი მისია და რა თქმა უნდა ქვეყნის ეკონომიკური განვითარების პოლიტიკა. ეს აუცილებლად უნდა გახდეს ძალიან აქტიური განსჯის საგანი და რამდენად შეიძლება უფრო აქტიურად ჩავრთოთ ასე ვთქვათ ეროვნული ბანკი თუნდაც ეკონომიკური განვითარების პოლიტიკაში. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. კიდევ ერთხელ წარმატებებს გვისურვებთ. ეს თემა ყოველთვის განხილვის საგანია და დარწმუნებული ვარ რომ ყოველ ეგრე იქნება. ჩვენი სტუმარი იყო იაირაძე.